ბატონოთან მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და გამონახეთ დრო. მადლობა თქვენ. თქვენმა ბოლო დროინდელმა განცხადებებმა ქართულ ოცნებაში დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. Ბოლო დღეების მთავარი სამიზნე გახდით და ქართული ოცნების პროპაგანდისტული გზამნილები მომართულია თქვენკენ. Რა რეაგირება გაქვთ ამაზე? განსაკუთრებით იმ ეპიზოდზე, რომელიც სააკაშვილს ეხებოდა, სადაც თქვენ თქვენი პოზიცია გამოხატეთ, ამან გამოიწვია, ასე ვთქვათ, გარკვეული აღშფოთებაც კი ქართულ ოცნებაში. Ჯერ ვცდილობ საფრანგეთიდან გადმოხედილი, ევროპიდან გადმოხედილი, რომ რაც შეიძლება გავაჟღერო, რაც სინამდვილეში ვფიქრობ და რომ იყოს რაც შეიძლება ყველაზე ჩემ მხრივ ყველაზე უფრო სწორი, რაც შეიძლება უფრო სწორი გზავნილები. Და როცა მეკითხებიან რამეს, არ ვცდილობ აუარო შეკითხვებს, მაგრამ პირდაპირ რაც შეიძლება პირდაპირ თქვა, რასაც ვფიქრობ. Და ვფიქრობ, რომ ყველა ამ გზავნილებისთვის ძალიან საჭირო არის ძალიან სიფრთხილე, სწორედ იმ მომენტში, როცა ქართული საზოგადოება არის ძალიან მთავარ წვერვალზე, ერთ მხრივ ევროპული წვერვალზე, ესე იგი გავალთ არ გავალთ, და მეორე არის არჩევნების თარიღი, რომელიც ძალიან ძალიან ახლო არის. Da, să ceru arestul, că de pe vira mea și aici o salbat, așa ne bamne. Tavat Saakashvilis sakitxze shegzliat meti sitsxadze sheitanot ras nishnavda praza rom Salome Zurabishvili ezebda gzebs Mihail Saakashvilis sheqalebis sakitxtan dakavshirebit modi ase vitqvi imitom rom sustat არ ვიცით რა იგულისხმებოდა აქ და თუ შეგიძლიათ რომ განგვიმარტოთ. ზოგიერთი საკითხები გასაგები იქნება ალბათ თქვენთვის და მაყურებლებისთვის, რომ არის საკმაოდ საიდუმლო და მე არ ვფიქრობ რომ ნება მაქვს რომ ყველაფერი თქვა, მაგრამ თუ ვიცი ესეც თუ ვიცი. ხო, რისი შესაძლებლობაც გაქვთ რომ თქვა. Რა ჩემია თქვა, ჩემია ჩემი პოზიცია და ვაფიქსირე. ჩემი პოზიცია არის დაწყებული ამიდან, რომ მიხეილ სააკაშვილი იყო დასაწყისიდან ძალიან ბევრი რამე გააქვს გაკეთებული საქართველოსთვის. მე შეიძლება შეიცვალა კურსი, როგორც იცვლება ბევრი კურსები, როცა ხელისუფლებაში ხარ და შეიძლება რაღაცა სერშეცნობები ჩაედინა. ასე ფიქრობს ერთი ნაწილი მოსახლეობის. Და რაც ეხება პრეზიდენტს, ცოტა ვიცი რომ იყო, ალბათ იყო მოლაპარაკებები უცხოელ ქვეყნებთან ერთად, რამდენადაც ვიცი და ვიცი რომ იყო ამაში ძებნა. და ეს ძებნა რთული არის, იმიტომ რაც არ უნდა იყოს გადაწყვეტილი ერთ მხრივ ან მეორე მხრივ, ერთი ნაწილი არის რომ ერთი ნაწილი მოსახლეობის შეიძლება იყოს არაღმაყოფილი და გაკვირებული რომ იყოს მიღებული ასეთი ტიპის გადაწყვეტილება და ან მეორე ნაწილი. ესე იგი, სწორედ როცა არის ეს ნახმარი როგორც ნამდვილი პოლიტიკური იარაღი, საჭირო არის რომ ეს საქმე იყოს წაყვანი ძალიან თხილად. დასავლელ პარტნიორებთან იყო ანუ ამაზე საუბარი, როგორც მე მივხვდი. საჯაროდაც მე არ ვიცი კონკრეტულად რა ტიპის საუბარი იყო, მაგრამ საჯაროდ რაც გვესმის დასავლელი პარტნიორები ამბობენ, რომ სააკაშვილის ციხეში ყოფნა ხელს უშლის საქართველოს ევროპულ გზაზე და ჯობია რომ ის იყოს გარეთ. ეს არის პოზიციები, რაც გვესმის. საზოგადოება მიცის სალომე ზურაბიშვილის ამ ფრაზის შესახებ არა და არასდროს, მაგრამ არსებობს სახელმწიფოს ინტერესები და თუ კი პრეზიდენტი ფიქრობს, რომ სახელმწიფოს ინტერესებს წაადგება მიხეილ სააკაშვილის შეწყალება, რატომაც არა, პოლიტიკოსებმა შეიძლება შეიცვალონ პოზიცია ან შეარბილონ პოზიცია, თუ კი სახელმწიფოს ეს ასე სჭირდება იმ კონკრეტულ მომენტში, იმიტომ რომ პოლიტიკაც იცვლება და ბევრი რამ იცვლება, არაფერი არ არის სტატიკური. აი თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? Ara, ახლა პოლიტიკაზე ეს სიმართლე არის, რომ შეიძლება შეიცვალოს ყველა პოზიციები, ოღონდ უნდა იყოს შენარჩუნებული მინიმალური პრინციპები. Да. Და
უნდა შედიოდეს ეს არა მარტო მოკლე მიზნით პოლიტიკური როგორც დაფასებების არამედ უნდა იყოს სინამდვილეში საქართველოს და ხალხის ინტერესებში არა და იმისთვის ვამბობ რომ არის საჭირო სიფრთხილე ეხლა არ ვიცი რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ვიცი რომ არის ყოველთვის ყველაფერი მოქმედებს ზეწოლებით არა და ვიცი რომ რაც როცა პრეზიდენტი საერთოდ ყოველთვის ამბობდა და ყოველთვის ამბობს რომ არა ვარ მე ეს ზეწოლის იმას ამაზე ვერ დავთმობ არა და მგონი საჭირო არის ზეწოლაში აღიქვამთ ორნაირად ერთი მხრივ შეიძლება საზოგადოების გარკვეულ ნაწილში ან პოლიტიკურ პარტიებში იყოს მოთხოვნა რომ აი შეიწყალეთ ეს შეიძლება მისი მხრიდან იყოს ახმული როგორც ზეწოლა და მეორე მხრივ ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან რომელიც ეუბნება რომ არ შეიწყალო. აქ ორი ტიპის ერთი არის მოთხოვნა, მეორე არის წნეხი ხელისუფლების მხრიდან. ანუ ორი ნაწილისგან შედგება ეს საკითხი. აი პოლიტიკური ნება თუ აქვს მას. კიდევ სამართლებრივი საკითხებით შემოდის, თქვა შეიწყალა, მე ის სხვა საქმეზე მიუსაჯეს. ესეც შესაძლებელია, მე არ ვიცი კიდევ რა ნაბიჯი გადაიდგმება, მაგრამ რამდენიმე სულა არსებობს ხელისუფლების მხრიდანაც, მაგრამ ორი სულა შეიძლება იყოს სალომე ზურაბიშვილისგან, ან შეიწყალოს, ან არ შეიწყალოს. თქვენ გქონდათ ამაზე მასთან საუბარი? არა, მე ვთქვი ჩემი პირადი აზრი, ჯერ ერთი გამოვთქვა რა პოლიტიკურად, არამედ როგორც ექიმი, რაც ეხებოდა მის ჯანმრთელობაზე და ფიქრობ რომ იყო და შესაძლებელია რომ კიდე არსებობს ასეთი რისკი და რასაკვირველია პოლიტიკური პასუხი არის რომ ასეთი რისკი უნდა ავირიდოთ. ყველნაირად მეორე რაც ეხება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას თვით მე მჯერა რომ პრეზიდენტი აიღებს თუ არის გადასაწყვეტილება მისაღები ამ დარგში და ეხლა არ ვიცი თუ მომენტი არის კარგად ამორჩეული და თუ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული ვიცი რომ არის ყოველთვის მიღებული იმ გაგებით და იმ ჩაფიქრებით რომ რა არის ჩვენი საერთო ინტერესები და ინტერესები არის პოლიტიკური ანალიზი და არა მარტო მე მინდა და მე ზურგზე გაწვევები რომ გააკეთო ესა. ანუ სალომე ზურაბიშვილს ეს საკითხი აწუხებს. მან არ ვიცი ჩვენ როდის რას გადაწყვეტს, მაგრამ ეს საკითხი მის პოლიტიკურ დღის წესრიგში დგას. სააკაშვილის თემა ასე გადაწყვიტოს თუ ისე. ეს გადაწყვეტილება მიიღოს თუ ის გადაწყვეტილება მიიღოს. მე ვიტყოდი დღევანდელ დღეს მთავარი ის პოლიტიკური ამბიცია პირველი არის ევროპა. თუ ჩემ გადასახედით მე ამას ხედავ რომ პირველი ვიცი და ვიცი რომ მუდმივად ამაზე ფიქრობს რა არის ევროპა და არა როგორც წერტილი ესე იგი გადაწყვეტილება როდესაც იქნება მიღებული და მე პირადად დარწმუნებული ვარ რომ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, დადებითი პასუხი, მაგრამ ეს გადაწყვეტილება არ არის დამთავრება. ესე იგი ამის შემდეგ მოდის რაც არის მთავარი ჩვენთვის. ესე იგი თუ შევედით პოლიტიკურ, როგორ ვთქვათ, ევროპის როგორ ვთქვათ, გზაზე, ეს მთლიანად ბევრამეს ცვლის. და იქნება საჭიროება რომ ბევრი რამე შეიცვალოს, არა? იმიტომ ეს გზა მიგვიყვანს პირდაპირ არჩევნებამდე. ესე იგი ყველა ცვლილებები, რაც არის პოლიტიკური ცვლილებები, კანონიერი ცვლილებები, საარჩევნოს როგორ ვთქვათ, კანონის ცვლილებები, ეს ყველაფერი მიგვიყვანს თანასწორ და დემოკრატიულ არჩევნებამდე. თუ ვერ მივედით იქამდე, მარტო ლაპარაკობ ეს არის უფრო შეიძლება უფრო იყოს თქვათ ადმინისტრატიული საკითხი. იმიტომ მეორე დიდი ისა ქვა რომელიც არის გზაზე, ეს არის პოლიტიკური საკითხი, ნამდვილი პოლიტიკური საკითხი. ამას შეიძლება ნაკლებად შევეხები. ბატონო, აი თქვენ აზრი გამოთქვით სააკაშვილზე, სამედიცინო თვალსაზრისითაც გამოთქმული გაქვთ ეს აზრი. თქვენთვის არ არის ის უცხო ადამიანი, თქვენ იცნობთ მას როგორც პრეზიდენტს, ქონიათ სურვილი შეხვედრის მასთან, საუბრის?
Ара როგორც Саломе Зурабишвилис ძმას, არამედ თქვენ როგორც ფიგურას, ოთარ ზურაბიშვილს. ცოტა რთული არის, იმიტომ მე ყოველთვის ვფიქრობ იმაზე, რომ ჩემი გადასახედი არის მე ვარ საფრანგეთში ქართულისათვის დომოს, ისტორიისათვის დომოს თავმჯდომარე რა. Და იქიდან ცოტა რთული არის, რომ შეჭრა მთლიანად პოლიტიკურ ცხოვრებაში საქართველოში. Და არანაირ Tarminda, რომ ragazza, როგორ ვთქვათ, მავნე შეცდომა. Შეიძლება არასწორად გაგიგონ ასეთი ნაბიჯი თავაცათვის დომოშიც. Არა, ცათვის დომოში არ ამგონია, მაგრამ აკაურა ცოტა რთული არის შეჭრა, როცა დადაძმა ერთად ვერ იქნება პოლიტიკაში. ხო, იცით, აი სულ მინდოდა ეს მეკითხა და ახლა მაქვს ამის საშუალება. ჩვენ საუბრობ ახლა ადამიანთან, რომელიც არის პრეზიდენტის ძმა, ან პრეზიდენტი არის მისი და, ორივე სწორია. Თუ საუბრობ როგორც ახლანდელ ან შესაძლოა მომავალ პოლიტიკურ პარტნიორზე. იმიტომ რომ თქვენ ფიგურა ხართ, თქვენ მხოლოდ ძმა არ ხართ, თქვენ თქვენი მოვაწეობა გაქვთ და აქედან გამომდინარე გეკითხებით ამას. რთულია ახლა არ გეგონოთ რაღაცას ვიკავებ ამ რამესი როგორ ვთქვათ მეშინია რამესი თქმის მაგრამ რაც ეხება მომავალს დღეს არის პრეზიდენტი რომელიც ყოველ როგორ ვთქვათ სისხლი და ძვლებით არის ჩართული ქართულ პოლიტიკაში და ქართულ მომავალში და არანაირად არ მინდა შევიჭრე ამაში და არ მინდა მის მაგივრად გამოვთქვა რა იქნება მისი პოლიტიკური ან მომავალი თქვენი გადაწყვეტილება. თქვენი პოლიტიკური მომავალი უკავშირებს საქართველოს პოლიტიკურ გეგმებს. ჩემ მე ანუ აქტიურ პოლიტიკაში თუ აპირებთ რომ არ ვიცი რას უძახეთ ახლა ამაზე შეიძლება იყოს ფილოსოფიური სათავე. ფილოსოფიური პასუხი ხო? და ბატონო რა არის ახლა პოლიტიკა? ყველაფერი პოლიტიკა ფილოსოფიურად. მაგრამ პრაქტიკული თვალსაზრისით მაგალითად თუ კი Саломе Зурабишвилთან ერთად გახდებით მისი პოლიტიკური თანამებრძოლი, მე არ ვიცი რა გეგმები შეიძლება კონდეს პრეზიდენტს პრეზიდენტობის შემდეგ. შეიძლება მეც აქვს პოლიტიკური გეგმები, ხო, ეს ჩემს უცნობია. შესაძლოა თქვენიცით ან შესაძლოა თქვენც არიცით. უბრალოდ მაინტერესებს პოლიტიკურ ცხოვრებაში, პრაქტიკულ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვის აუცილებლობას თუ ხედავთ თქვენი ჩართვის. ჩემი ჩართვის უფრო იმ მიმართულებით საზოგადოების მხრივ პოლიტიკური ახლა არ მოგვიყვებით მთელ ჩვენ ისტორიას მაგრამ ერთრამეს ვიტყვი რომ დაწყებული мама ჩემიდან და რატო мама ჩემიდან შეიძლება უფრო შორს ბაბუა ჩემიდან და ნიკოლაძედან არის რაც მთავარი არის არ არის მთავარი არ არის ის პოლიტიკური ბრძოლა რომელიც არის პარტიების შორის რაც საჭიროც არის და ალბათ ესეც არის პოლიტიკა, მაგრამ ჩვენი გაგებით არის, ჩემი გაგებით მაინც არის, რომ ქართული საქმეს გაკეთება. საქმე არ გულისხმობს, რომ უნდა იყო პარტიელი და უნდა კონდეს პარტია, რა. შეიძლება ცოტა უფრო შორიდან უყუროთ ისა. და ერთი მეორე დიდი განსხვავება არის, რომ ჩვენ არა გვაქვს განზრა ხმამბობ ჩვენ, ვიცი Саломეს აზრი ამაზე. ჩვენ არა გვაქვს ის სურვილი, რომ რამენაირად ან რაღაცა სავარძელი დავამკვიდროს, სავარძელი დავამკვიდრო, ან ფული მოვიგოთ. ეს ყოველთვის იყო, არ იყო ჩვენი საკითხი, არ გვაინტერესებს ესა. რაც გვაინტერესებს არის კეთილდღეობა საქართველოს მომავლისთვის, საქართველოს ხალხისთვის. მეტი არაფერი არ არის. შეიძლება ცოტა უფრო რთული არის პრეზიდენტისთვის ვიდრე ჩემთვის. ხო, თუ სწორად მივხვდი, პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობას მიიღებთ თქვენც და Саломе Зурабишвилიც შესაძლოა პრეზიდენტობის მერე, მაგრამ არა პარტიულ საქმიანობაში. მე თქვენ ნამდვილად. ნამდვილად. ხო, პრეზიდენტზე ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცით, თვითონ ალბათ გამოთქვამს ამ აზრს. რატომ დაგისვით ბოლო რამდენიმე შეკითხვა? ქართული ოცნების გამოხმაურება ვახსენეთ ჩვენ და ივანიშვილის ამ პარტიის დეპუტატები ამბობენ, რომ თქვენ Саломе Зурабишвили, რასაც ახლა ვერ ამბობს, იმის თქმაში ეხმარებით მას. ეს
ასეა, ანუ გარკვეულწილად რასაც თქვენ ამბობთ, სალომე ზურაბიშვილის პოზიციაც არის. Არა მხოლოდ სააკაშვილზე ზოგადად, ანუ ის თანამდებობრივად შეიძლება რაღაცების თქმის უფლებას საკუთარ თავს ახლა არაძლევდეს, მაგრამ სურდეს თქმა და თქვენ ეხმარებით მას ამაში. როგორ გავიგოთ თქვენი განცხადებები, ან როგორ გაიგოს მართველმა პარტიამ? Martelman parti am gaigos როგორც არის მისი სურვილი, ეს არ მაინტერესებს როგორ იგებენ ამ საკითხებს, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა რომ ორი ხმა ერთი პრეზიდენტისთვის ვერ შეიძლება. ესე იგი რაც არის მთავარი არის მისი ხმა. შეიძლება რაღაცა ნიუანსები შემოვიდა მასში, შეიძლება იყოს გაცვლა, გამოცვლა, მაგრამ რაც მთავარი არის რომ ყოველთვის იყოს რამაზე, როგორ ვთქვათ, ჩვენ შორის თავისუფალი აზრის გამოთქმა. Ese gitzis titon sheileba iqos rogorts rogor vtkat eksperimentsavit ara ragatsas gamotkvams azrs da sheileba me ar viqo tanakhma azrit da es aris aseti shejibritsi mito itsis rom amis ukan ardgas ramenairi politikuri interesi ara itsis rom alala tveubnib qolapetsa rasats fikrobt da bevri adamiani albat ar aris asetebi ganskhovebuli azri mishnolovania ge აბსოლუტურად ჩვეულებრივია მათ შორის ოჯახში განსხვავებული აზრები არსებობს პოლიტიკურ საკითხებზე საქართველოში ხშირად არის ასე რომ განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები აქვს ოჯახშიც ამაში დიდად გასაკვირი შეიძლება არაფერიც არ იყოს უბრალოდ ერთ საკითხს დაგისვამთ მაგალითად ივანიშვილთან დაკავშირებით თქვენი აზრები დღეს უკვე დღეს ემთხვევა ერთმანეთს თუ განსხვავებულია არა ახლა ამაზე ორი აზრი არ არის შეიძლება გამოთქმა შეიძლება იყოს ერთი უფრო დიპლომატიური ვიდრე მეორე იყოს უფრო პოლიტიკური იმიტომ ეს არის ყოველთვის არის პოლიტიკაში სიფრთხილე საჭირო და ამას ვიმეორებ არა იმიტომ შენი თავი დაიცვა არამედ არ უნდა როგორ ვთქვა მიაყენო ზიანი ვინმენს, მიაყენო უფრო რაც არის მთავარი საქართველოს რამენაირი ზიანი. მე ჩემი აზრი ამაზე ძალიან ნათელი არის. მე გმობ საერთოდ ასეთი ჩართვა პოლიტიკაში, ესე იგი როცა მოდის ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ ყველაფერი შესაძლებელი არის, ყველაფრის გაკეთება შეიძლება და მით უმეტეს როცა აზრები არ არის წინ, მაგრამ ფული არის წინ. ეს არის უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ თქვენთვის ვიძინა ივანიშვილი რუსი ოლიგარქია. ნამდვილი რუსი ოლიგარქია. აი ამ საკითხში უკვე გაქვთ რა თანხმობა თქვენ და არა, ძალიან მეტყვით ხა, ყოველ სიტყვაზე მოეძებთ თუ მაქს ან არ მაქს თანხმობა, მე ვამბობ ჩემ აზრს. ჩემი აზრით არის ნამდვილი ოლიგარქი თლიანი გაგებით და დამატებით რაც ნათელი არის, არ შეიძლება რომ ვთქვათ რომ ის ფარდის მიღმა აკონტროლებს თავარ პარტიას, არა? და ერთდროულად ვთქვათ რომ განყოფილი არიან და ერთი არის ძალიან დემოკრატი და სხვა არ არიან. ერთი არის ძალიან შორტს რუსებისგან და სხვები ძალიან ახლო, რა. გზავნილები ყველას ესმის, რა. გზავნილები, მარტო გზავნილები კი არა, ფაქტები არის მოყვანილი ქართულ პოლიტიკაში, რა. რა არის ურთიერთობები, რა არის დათმობები, რომელიც მოდის თავარი პარტიიდან, რა, ოცნებიდან, რა. და როგორ უნდა გავიგოთ ესა? ვიცით რომ ორივე არის, როგორ ვთქვათ, შეკრული არა, თუ შეკრული კი არა, ამაზე მეც ვიტყვი რომ ერთი არის ამის სამყო, აზრის სამყვანი არა, ბიზინა ივანიშვილი. ბიზინა ივანიშვილი, რომელსაც ემსახურება მისი პარტია და პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი. დიახ. თქვენი აზრით, აი ამ პრობლემის გადაწყვეტას რა ძალისხმევა დასჭირდება? ფაქტი ნამდვილად ის არის, რაც ახლა თქვენ მოიყვანეთ, რომ ყველაფერს ერთი კაცი აკონტროლებს, რომელსაც აქვს რუსეთთან ასეთი სერიოზული კავშირები. და აი ამ რეალობაში შევდივართ ჩვენ გადამწყვეტი არჩევნების ფაზაში.
აიქ რა შეიძლება გაკეთდეს და არა მხოლოდ პრეზიდენტის, არამედ ოპოზიციური პარტიების როლი როგორი უნდა იყოს. ხედავთ შანსს რომ ივანიშვილი დაამარცხოს ოპოზიციამ მომდევნო არჩევნებში. Შანსი ნამდვილად არსებობს. Magalitat rotsa pikrobdi rom dagesvat is eshekitva rom iqo to ara iqo erti tsilits tsin shansi rom shevsuliqavit ramenairad migvego kandidatis statusi albat pasukhi ikneboda zalyan patara shansi aris rom ese gi shansi itsvleba ra tu chven unda gavagatot es shansi ise tavisebura khom ar mova ra da mtavari amashi kozire aris me pikrop europa imedia da me amaz memjera rom miwirebt kandidatis status ara da mere chventvis iqeba namdvili isa imetom ari saciro rom iqos sazogvedoba rogor vtkat regulirebuli tsori sitqo ara is magram upro metat demokratiuli da iqo sheviqvanot rats mogvitants europas esegi akhali iaragebi kanonieri iaragebi rom miwidet რომივიდეთ რო ვთქვა საუკეთესო მდგომარეობაში არჩევნებამდე ეს საჭირო არის თუ დავჭით ასეთ გარემოში შანსი არ არის რომ მივიდეთ რუსეთის საკითხს ოდნა მოგვიანებით კიდევ შევეხებით იმიტომ რომ რუსეთი აქტორია ამ რეგიონში სამწუხაროდ და გავლენები აქვს და იმ კაცის საშუალებით რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ თქვენთვის როდის გახდა ნათელი რომ ივანიშვილი რუსეთს წარმოადგენდა აქ თავიდანვე ასე ფიქრობდით თუ მოგვიანებით სინამდვილეს გეტყვით დასაწყისში ეჭვი იყო იმიტომ იყო როგორც ყოველთვის ვინც აკეთებს ბიზნესს რუსებთან ყოველთვის ეჭვი არის მოძდებს ამას ეჭვი არა და რაც შემიყვანა შეცდომაში დაფასებაში ალბათ ის არის რომ გამოჩნდა მიხეილ სააკაშვილის დროს როგორც დიდი მეცენატი და ბევრი დახმარება სინამდვილეში თუ არა ეს მე ისტორია გვეტყვის სინამდვილე იყო თუ ფარსი ან რამიზნით კეთდებოდა ან რამიზნით კეთდებოდა იმ დროს და ეს იყო ცოტა მისი ალბათ ნიღაბი და ამის უკან დაიმალა და მე როცა გამოჩნდა ეს ოცნების ნაღდი მიდრეკილება და ურთიერთობა რუსეთთან და ისეთი დეკლარაციები ნაღდი იყო რომ პირი რომელიც ამას აკონტროლირებდა იყო თვითონ იყო ალბათ ხებულობდა თქვენი აზრით ბიძინა ივანიშვილმა რატომ შეაჩერა თავისი არჩევანი სალომე ზურაბიშვილზე? მანამდე გიორგი მარგველაშვილზე შეაჩერა არჩევანი, რომელსაც მერე ასევე დაუპირისპირდა და თქვა რომ ხო გიორგი მარგველაშვილი არასწორად იქცევა, თქვა რომ მან ხასიათი გამოავლინა, ჩვენ ხედავთ რომ სალომე ზურაბიშვილმაც ახლა ალბათ ამას ფიქრობს რომ ხასიათი გამოავლინა. ეს რატომ გადადგა თქვენი აზრით ეს ნაბიჯი, რომ პრეზიდენტობაზე მხარი დაეჭირათ სალომე ზურაბიშვილისთვის? და მაშინ მიგაჩნდათ თუ არა რომ რუსი ოლიგარქი იყო ასევე? თქვენ დაეხმარეთ თქვენს დას, ეს სრულიად ბუნებრივია. მაშინ ცოტა რთული სიტუაცია იყო ასევე, ძალიან ისეთი პოლარიზებული გარემო იყო მაშინაც და წვავე დაპირისპირება. თქვენ დაუჭირეთ მხარი, მაგრამ ასევე ბიძინა ივანიშვილმაც დაუჭირა მხარი. აი როგორ აგვიხსნით ამ სიტუაციას? მგონია იმ დროს არ იყო სხვა ალტერნატივა და სხვა შესაძლებლობა. მე მჯეროდა ბიძინას ივანიშვილის თუ არ მჯეროდა, მე მჯეროდა 100%-იანად რა იქნებოდა სალომეს პოლიტიკა, პრეზიდენტის პოლიტიკა. და არჩევანი იმ დროს როცა იყო მის წინამდე დიდი ძლიერი კამპანია, მე მიმაჩნდა შეიძლება ნაადრევად, მაგრამ მიმაჩნდა იმ დროს რომ საჭირო იყო მის გვერდით ყოფილიყავი. და მე როგორც უფრო ახლო გავხდი რაც ეხებოდა მის პოლიტიკურ ამოცანებს და გადაწყვეტილებებს. ფიქრობთ რომ გარდაუვალი ჩანდა მაშინვე რომ ეს კონფლიქტი მოხდებოდა ივანიშვილთან? მე ფიქრობ როცა ეხლა უფრო ადვილი არის ამის სათქმელი, მაგრამ მე ფიქრობ როგორც ადამიანები გამოჩნდება, როგორც აღარ არიან მარიონეტები,
Ramenaïra, Rugoski Kamoch, Tebaratsa Kritika, Miss Mimart, and Missi Rugoskan, Garemos Mimartana, Titon Ambopso, Armida Setadamien, et Segi Amazerutsa Picrupt, Gamodis Amis Gamon Dinari Arisis Pagdirum, Nishnapsom Swebi, Vizarian, Arian Subta Marionetepi. Da am marionetebi sashualebit ebrzuis ახლა სალომე ზურაბიშვილს ივანიშვილი. Უწევს მასთან ანგარიშის გაწევა მაინც რამე საკითხებში. Ან არსებობს თუ არა მე კომუნიკაცია საერთოდ ივანიშვილთან, ან არის თუ არა შანსი რომ შესაძლოა რაღაც კომუნიკაცია შედგეს. Თუ ფიქრობთ რომ ივანიშვილის საკითხი ასე ვთქვათ გადაფურცულია უკვე პრეზიდენტის ცხოვრებაში. Ara, amaze shemilia gi pasukhot, imtom titon armalavs rom aranaeri kontakti araris da didi khania, es u gamoatsxada, qvela uqureba, uqurebda amas ejvis tvalit, magram nagadi aris rom aranaeri kontakti araris da rats drogadis gasakebi aris rom, isa rogo vtkat, kontaktebis gza aris pirdapiri otsneba, ivanishvili shoris da politikuri kontaktebi aris pirdapiri otsneba. Rasats ambobs ქართული ოცნება იმას ფიქრობს ვიზინა ივანიშვილი სალომე ზურაბიშვილზე და რასაც ამბობს სალომე ზურაბიშვილი ქართულ ოცნებაზე იმას ფიქრობს ვიზინა ივანიშვილი. ვიცი რომ სხვა აზრი ამაზე ხო რაც სხვა აზრი გამოჩნდა იმაზე რომ თვით ვიზინა ივანიშვილი რაღაცა მის მომავლისთვის რაღაცას ცდილობდა. არის ბევრი თეორია გაჩნდა. ეს არის თეორია სუბტატე არ ვიცი მე ფიქრობ სუბტატე თეორია არის. ანუ თუ ჩვენ ვუსმენთ სალომე ზურაბიშვილს რომელიც აკრიტიკებს მაგალითად ღარი შულსა და კობახიძეს შეგვიძლია ვიგულისხმოთ რომ ეს მიემართება ბიზნე ივანიშვილს. Მე ჩემთვის ნათელი არის შეიძლება თვითონ ასე არ თქვას ან პირიქით თქვას მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე არის. როგორ ფიქრობთ, აი რუსეთის საკითხი ვახსენე და გადავიდეთ ამ თემაზე, როგორ ფიქრობთ, რა რისკები აქვს დღეს საქართველოს რუსეთის მხრიდან? ხედავთ, რომ უკრაინაში რუსეთმა ვერ შეძლო ამ ქვეყნის დაპყრობა, როგორც დაგეგმილი ჰქონდა, რომ ამას რამდენიმე დღეში მოახერხებდა, უფრო პირიქით, ახლა უფრო გაურთულდა სიტუაცია. სუსტდება პუტინის პოზიციები სომხეთში და ეს ყარაბაღის საკითხმა დაგვანახა. Მაგრამ საქართველოში რაღაცნაირად ორსახოვანი სიტუაცია. ხალხმა მაქსიმუმი გააკეთა ევროკავშირმაც, რომ საქართველო დაახლოებოდა ევროპას, მაგრამ ხედავთ, რომ მთავრობა არის რუსეთთან დაახლოებული და მისკენ გადახრილი. აი ასეთ სიტუაციაში ქვეყანას როგორ შეუძლია რომ განვითარდეს. ან რისკები რაც რუსეთიდან მოდის როგორია, თუ კი მას მთავარი მოთამაშე, ანუ ხელისუფლება უზის ქვეყნის სათავეში. Აფსურდს რომ ასეთი ხელისუფლება იყო, როცა დაიწყო ომი უკრაინაში, ამას მიტყვი დასაწყისში, რომ იმდენი შესაძლებლობები არსებობდა, როცა დაიწყო უკრაინაში ომი საქართველოსთვის. რომ ბევრი რამეს გაკეთება შეიძლებოდა და გაუშვით რაღაცა ბევრი ამ საკითხებზე, ბევრი დრო დავკარგეთ. მაგალითად, როცა უყურებთ რა მოხდა, როცა შემოვიდა რუსები საქართველოში, არა? მომზადებელი ვიყავით. თავისუფლად შემოვიდნენ ერთი, ალბათ ერთი ნაწილი, როგორ თქვა, ძალიან სწორედ, იმიტომ მიიყვნენ ნაწილობრივად მაინც მოწინამდეგე რუსეთის, არა? მაგრამ უმთავრესობა გამოდის რა, მისი ინტერესებისთვის მოვიდა საქართველოში და უფრო გააძნელა, გააზიარა ჩვენი ის შინაგანი პოლიტიკა და შინაგანი ის ეკონომიკური მდგომარეობა. Tout à coup, tout le monde a dit que le pas de problème. Il y a un maximum. Il y a un maximum. Il y a un და არ ვიცი როგორ შეიძლება ვიმოქმედოთ კარვების კანონის წინააღმდეგ. იმიტომ ეს ერთდაიგივე საკითხი არის. ერთდაიგივე საკითხი არის, ესე იგი ეს არის არჩევნების მომზადება. შეზღუდვა რაც არის თავისუფალი ჟურნალისტია და თავისუფალი ხალხი.
და არ ვიცი როგორ შეიძლება ამაზე ამის წინამდეგ ერთი რამე შემდა თქვა რომ საჭირო არის რომ იყოს სადარაჯოზე ხალხი და მათ შორის მემჯერა მათი ახალგაზრდები აი აქ აუცილებლად უნდა გკითხოთ ლაზარე გრიგორიადის ეს არის ახალგაზრდა რომელიც ახლა ციხეში ზის რომელიც შეეწინააღმდეგა რუსულ კანონს და ამის შემდეგ ერთი ძველი საქმე რაც იყო განაახლეს და მეორე აღუძრეს ამ ახალგაზრდას და მალე იქნება განაჩენი შეიძლება ჩვენ ამ საკითხზე მაინც ველოდოთ შეწყალებას და თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ეს აუცილებელია ისევე როგორც მოხდა მაგალითად ნიკა გვარამიაზე რომელიც გაათავისუფლა პრეზიდენტი ამაზე არ ვიცი ახლა პასუხი კონკრეტული პასუხს ვერ გაგცემთ მაგრამ მე მჯერა რომ საჭირო არის არ ვიცი ნაღდი არის რომ ეს არის ახალგაზრდა ბიჭი უაზროდ და ძალიან ის ამცირე მიზეზების გამო დაშჯის მიზნით ალბათ არ ვიცი კონკრეტულად და დეტალები არ ვიცი მაგრამ ასე ვგრძნობ ამას კი ბატონო და ბოლოს კითხავთ კიდევ ერთ თემაზე ევროპის პოლიტიკას როგორი შეიძლება ევროკავშირის პოლიტიკას როგორი შეიძლება დღეს უწოდოთ საქართველოს მიმართ გვაქვს თუ არა უნიკალური შანსი მართლაც რომ აი ეს ისტორიული არჩევანი რაც არის საქართველოსი უახლოეს წლებში მართლაც რეალობად იქცეს არ ვიცი 5-6 წელიწადში საქართველო გახდეს გაფართოების ნაწილი და ევროკავშირის შემადგენლობაში შევიდეს. აი საფრანგეთის განწყობების მაგალითად თუ მოგვიყვანთ, აი განწყობების არამხოლოდ პრეზიდენტის, არამედ პოლიტიკური წრეების, საზოგადოებრივი წრეების, რომელთაც თქვენ კარგად იცნობთ, აი მაინტერესებს რა განწყობები აქვთ მათ საქართველოს მიმართ. დიდი ამ ბოლო წლებში კიდე მადლობა უნდა გადაუხადოთ უკრაინას, იმიტომ ალბათ დიდად შეცვალა პოლიტიკური მიდგომა ნათელი არის საფრანგეთისთვის ნათელი არის გერმანიისთვის ორი წამყვანი პირები ევროპის არა მე ძალიან კარგად მახსოვს და თქვენც ძალიან კარგად გახსოვთ რა მოხდა ბუკარესტში 2008 წელს როგორ დავაგვიანეთ და ჩვენი ბრალი არისო იმ დროს მაგრამ როგორ საფრანგეთმა და გერმანიამ ვერ მიხდა რაში იყო საკითხი და დაბლოკა მაპის და დაბლოკა მაპის გზა იმის შემდეგ დღეს ნათელი არის შევხედოთ მარტო კადრებს არა ნათელი არის როცა მაკრონი გამოჩდება როცა ერთდროულად მიდიან ერთხმ პრეზიდენტი და მეორე მხრივ პრემიერი საფრანგეთში გადახედეთ კადრებს და ნახეთ რა ტიპის კადრები არის პრემიერი არის როცა არის მიღებული ვახშამზე თუ არ ვცდები ბოლოს გადაადგილებული კადრები ალბათ არ არსებობს, იმიტომ წაშლილი არის და მეორე მხრივ არის ის კადრები ძალიან თბილი კადრები, რომელიც განზრახ უშუალო შეხვედრა, ხო თქვენ დიპლომატიური ენა კარგად გესმით და იცით რომ ჩვენ ინტერვიუს დაწყებამდეც ამაზე გავამახვილეთ ყურადღება რომ ეს არის გაკეთებული სპეციალურად რომ ხო გზავნილი იყოს ყველასთვის. გზავნილი იყოს ყველასთვის, ვისთვის არ არის ნათელი, მე შემდეგ გავანათო ესა რომ ეს არის მაჩვენებელი იმისი რომ არის მათ შორის არის ძალიან სპეციფიკური ურთიერთობა და თუ ეს გავადიდეთ ეს კადრი და ფოკუსი არა, თუ განახედეთ სხვა ქვეყნებზე, მაგალითად გერმანიაზე და სხვა ქვეყნებზე, იქაც არსებობს ეს ურთიერთობა. რატო? არა იმიტომ პრეზიდენტი სიმპათიური ქალი არის არა არამედ იმიტომ აქვს გამოცდილება რაც არის დიპლომატია და აქვს დიდი ურთიერთობა ყველა ევროპელ ქვეყნებთან და პროფესიონალური ამ ეს გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ იმპიჩმენტის პროცედურა მოეწყო აქ ეს არ დამთავრდა იმ შედეგით რაც სურდა ქართულოს ამაზეც თეორიული მოსაზრებები არსებობს ასე ვთქვათ მითებიც შეიძლება ნუ რაღაც ნაწილს შეერა რომ ივანიშვილს არ სურდა ამის ბოლომდე მიყვანა და ასე შემდეგ მაგრამ ვიმჟევოთ ფაქტების მიხედვით ფაქტი არის ის რომ პროცედურა ნამდვილად ჩატარდა იმპიჩმენტის და ქართულმა უსებამ ვერ მოაგროვა ხმები თუ კი ეს იყო ივანიშვილის შურისძიება ფიქრობთ თუ არა რომ ამ შურისძიებას თუ კი ივანიშვილი ხელისუფლებაში დარჩა
გააგრძელებს მას მერეც, რაც სალომე ზურაბიშვილი არ იქნება პრეზიდენტი, მას ვადა ამოეწურება და აღძრულია, როგორც წითელი ციცხლის სამართლის საქმე. Ფიქრობთ თუ არა, რომ ეს მართლაც საბოლოო წერტილს უსვამს ივანიშვილისა და სალომე ზურაბიშვილის ურთიერთობას და შესაძლოა ასეთი შურისძიება ვნახოთ, მით უმეტეს გამოცდილება არსებობს. თუნდაც სააკაშვილის მაგალითზე პრეზიდენტი ზის ციხეში და მეორე პრეზიდენტს ემუქრებიან. Რას ფიქრობთ? Არა, ბოლო წერტილი არის, მათი ურთიერთობის ბოლო წერტილი რომ არის, დიდი ხანი არის, ეს ბოლო წერტილი დასმული არის. Რა მოხდება შემდეგ, არ ვიცი, მაგრამ როცა არის ხელისუფლება, რომელიცაც ხელისუფლება მთლიანად, ესე იგი არა მარტო ვინც არის მთავრობაში, არა მარტო ვინც არის პარტიაში, არამედ ვინც არის ამის უკან, ეს ყველანი შეკრულები არიან, მაგრამ ეს შეკრული წრე მგონი გაიფანტება, სწორი არის, დაიშლება. კი. დაიშლება. გაირღვევა. დაირღვევა. და იმედი არის, როგორც დაირღვა, თუ კარგად შევხედეთ, ამაში მე ვხედავ ძალიან პოზიტიური ასპექტებს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში გამოჩნდა ერთი ნაწილი, რომელიც იყო საბჭოს საჯულები, სუფთა. საბჭოთა. საბჭოთა. დიახ. იმ პერიოდის მესული. და გამოჩნდა მათ შორის სამი ადამიანი, რომელიც წავიდნენ პირიქით წინააღმდეგ. იგივენაირად ესეც არის ძალიან პოზიტიური, რომ ოპოზიციამ ძალიან ნათლად უპასუხა ამაზე და ნათლად მოიქცა ბოლომდე, უშეცდომოდ. და ამაში თუ არის არ იქნა შეცდომა დასმული დაშვებული უკაცრად, დაშვებული, იმედია რომ მომავალშიც არ იქნება. Да, мне. Да. Ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. Მადლობა.